Cartelul s-a bis poliția a apucat gândul de a vedea tăvar examinile certiani neutraluri să cartelul și zgâmo echmaurne. Năgnișnul prioritate a pus iziare ben magram declarire bolimizne bis șase zile blubas mcholut să cartelul s politico neutralitate ce credavet. Mi-a cine a trom să cartelul să eronun interesepten și o saba mobașie a istei organizații scensula. Romosat cite de gândul de a vedea ce anicu a grismi mărt mtrulat gândul obilit zale bimartaven. Cartul Iotsnevis poliția a pus gândul că piot gamoketa martorii partei este prioritatea bine. Și dobisa da stabilul europeană în arciuneba, tradițiul i girebule pe bizdațua, dar teritoriul imtlianu bisem și dobia nexitat gena. Agnișnul prioritatea pe zvizia reptomagram declarire bulimizne bise sa zdeblobaz în holot sa cartulos politic urnei tradite ci pheidaft. Acu e agnișnul trom nahevari simar listmit, vermu hrhteba im tru propagandistul ișe de gebis ganei tradibarat, slebis ganolobași danerke sa cartuloși, dar așit snepsit tu nebliet, gargul etabam de cartul Iotsnevis. Sazugadoebas unda utrat sruli simartli, radgan mholod ase shezleps khalkhi sakutari tavisa da kveqnis datsvas. Im pirobebshi, rodesats samzuharot dghemde, chveni kveqana imqopeba eurointegratsiis temis politikur tqveobashi, saghipato nishnulze rcheba kveqnis arevis da destabilizatsiis saptxe. Gari zalebis mier tavs mokhveuli euroatlantizmis sertgulebisa da ualternativobis konstitutsiuri dogma aris ertkvari naghmi da borkili, romelits sakartvelos khels ushlis. Akhal msoplio tsesrikshi ghirseuli adgili moipovos da damouki Vladimir Rosgada scotele pe bisea cutari eruvnului interese bise sa bamisat. Romel Gapșir și Gazevriandes, Anar Gazevriandes. Eurointegrații s-a dat NATO și Gazevriane bis Constituția și Asahua Igoșet Stoma, Romelit și Ungarda Ucraina s-a dat așa bine. Ritat spacto privat, mogu spre scovel guari alternativul de gzismo zebni sa șoleba, dar mogu acție și cearcioși, Saidan Gaslat, Gazra Dagui Crzades. Dremândul Rialuba și Eurocapșir și Gazevriane Bastoret, tav și Agnișnului sami prioritate s-a zis naude cod Mokmedeva Zegadis. Om și Chartua, Lgbut Propagandis mhardacera, da gaertianebis tsevrobamde suverenitetis tsinasar datmoba Washingtonisa da Bruselis martveli zalebis asargeblot. Amkhriu gaotsebas izvevs tetri sakhlis sakhmtsipo departamentis da Amerikis sheertebuli shtatebis saganundeblo organos tsaromadgenebis tsukhidi sakartvelos evrokavshiridan titkos da distantsirebis shesakheb. Am damokidebulebidan kargat chans, rom evrokavshiris natslad gadatsqvetedebebi Amerikis sheertebul shtatebshi miigeba. Soret evrokavshiris byurokratiis politikuri konjunktura gansazgvraps sakartvelosdan urti ერთობებში რეალურ კრიტერიუმებს და რა აყბადაღებული 9 თუ 12 პუნქტიანი რეკომენდაციები. შესაბამისად წარმოუდგენლად მიგვაჩნია ქვეყნის ეროვნული მიზნების მიღწევა იმ პირობებში, როდესაც საქართველოს ევროატლანტიკურ სტრუქტურებში გაწევრიანების საკითხი კონსტიტუციურ დოგმად რჩება და აღნიშნული თემა კვლავ რელიგიის რანგში განიხილება. რთულად პროგნოზირებადი არ არის, რომ ევროკავშირის მხრიდან წინასაარჩევნოდ გამოყენებული იქნება მათ ხელთ არსებული ბერკეტი, რაც საქართველოსთან გაწევრიანების შესახებ მოლაპარაკებების გახსნაზე უარის თქმას გულისხმობს. Samtsukharot sakartvelo aseti usamartlo damokidebulebis adresati araertkhel gamkhdara, ramats chveni kveqana destabilizatsiisa da revolutsiuri protsesebis zgvarze gaatara. Ruset-Ukrainis konfliktan dakavshirebit sakartvelos eronuli interesebidan gamomdinare pragmatuli pozitsia chveni kveqnis mimart dasavletis aseti mkvetrat uarqopiti damokidebulebis mizezi. Bryusselis byurokratiis usapudzlo braldebebis paralelurat titkmis qovolgviras kveqndeba avtoritetuli kompetenturi saertashorisi organizatsiebis mier sigrmiseul analizze damqarebuli shepasebebi სადაც საქართველოს ყველა სფეროში წინსვლა ფიქსირდება, ეკონომიკის მდგრადობა, ადამიანის უფლებების დაცვის ხარისხის გაუმჯობესება, სამართლიანობა, ბიზნესის წარმოების სიმარტივე და თავისუფლება, ხელისუფლების გამჭვირვალობა, მედიის თავისუფლება და ასე შემდეგ. და ამ კუთხით საქართველო არათუ ევროკავშირის წევრობის კანდიდატებს, არამედ ბევრ განვითარებულ ევროპულ სახელმწიფოსაც უსწრებს. 26 ოქტომბრის არჩევნები ვაშინგტონისა და ბრიუსელის მართული ძალების მხრიდან დანახულია, როგორც კიდევ ერთი შესაძლებლობა საქართველოში მოიყვანონ გავლენის აგენტებით და მარიონეტებით დაკომპლექტებული ხელისუფლება, რომელიც უპირობოდ მოემსახურება მათ ინტერესებს. ჩვენს უკანასკნელ წერილში, რომელიც აგვისტოს ომს მიუძღვენით, ვრცლად განვიხილეთ თუ როგორ მოხდა საქართველოს ომში ჩაბმა, რა როლი მიუძღოდა სააკაშვილის რეჟიმს და მის პატრონებს ამ ყველაფერში. ხელისუფლებაში რევოლუციური გზებით აგენტურული ქსელის მოყვანის უმძიმე შედეგებს ასევე ვხედავთ უკრაინაში, სადაც ომები და დაუსრულებელი ტრაგედია მაიდნის რევოლუციით დაიწყო. დღეს უკრაინა არც ნატოს წევრია, არც ევროკავშირის, ამის ნაცვლად კი თითქმის სამი წელია დამანგრეველ ომშია. დაღუპულია 100,000 ადამიანი, განადგურებულია სოფლები და ქალაქები, დაკარგულია ტერიტორიები. ლტოლვილად იქცა 10 მილიონზე მეტი უკრაინელი. ჩამოიშალა ეკონომიკა და სამწუხაროდ ქვეყნის მომავალი ამ დრომდე ბუნდოვანია.
საბერძნეთ კი ისმის ცინიკური განცხადებები, რომ უკრაინა აუცილებლად გახდება ალიანსის წევრი, მაგრამ ძალიან ადრეა იმის თქმა, თუ როდის მოხდება ეს. ასეთივე ცინიზმით გაჯერებული და უსამართლოა საქართველოს მიმართ დამოკიდებულება. 16 წელი გავიდა ბუქარესტის სამიტიდან, სადაც ითქვა, რომ საქართველო გახდებოდა ნატოს წევრი, მაგრამ დღემდე მაპზე უკეთესია ის მაქსიმუმი, რაც საქართველომ მიიღო. ევროკავშირმა კი ერთხელ უკვე უარი გვითხრა კანდიდატი ქვეყნის სტატუსზე, როდესაც ის მიანიჭა თავიანთივე რეიტინგებით ჩვენზე უკან დგარ უკრაინასა და მოლდოვას. დღემდე მათი რიტორიკა საქართველოსთან მიმართებაში სადამსჯელო ხასიათისაა, რაც განპირობებული არა იმით, რომ საქართველო არ ასრულებს ოფიციალურად ნაკისრ ვალდებულებებს, არამედ იმით, რომ საქართველო უპირობოდ არ ემორჩილება ვაშინგტონისა და ბრიუსელის მართველი ძალების მიერ დაწესებულ რეალურ მოთხოვნებს, რაც სუვერენიტეტის დათმობას, ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ მოქმედებას, ლგბტ იდეოლოგიის რელიგიის რანგში აყვანას და ქვეყნის ომში ჩართვას გულისხმობს. ამიტომ ვაცხადებთ, რომ ჩვენ თავი უნდა დავახციოთ თავსმოხვეულ ცრუ პროპაგანდას თითქოს ერთადერთი ხსნა ევროკავშირსა და ნატოში გაძევრიანებაა. უნდა გაუქმდეს კონსტიტუციური ნონსენსი და მკაფიოდ უნდა ითქვას სიმართლე, რომ ჩვენ იქ არც არავინ გველოდება. ჩვენი ტრადიციული ღირებულებებით, ქრისტიანული მორალით, ოჯახის პატივისცემით და ეროვნული იდენტობით. არამედ მათ დღევანდელ მართველებს საქართველო მხოლოდ ინსტრუმენტად სჭირდებათ გლობალურ დაპირისპირებაში. ძალები, რომელსაც ქართული ოცნება საქართველოს მთავარ მტრებად ასახელებს, გლობალური ომის პარტია, Deep State, დღეს სრულად აკონტროლებენ ევროკავშირს, ამიტომ მიგვაჩნია, რომ საქართველოს ეროვნულ ინტერესებთან შეუსაბამობაშია ესეთი ორგანიზაციების კენსლა, რომელსაც ჩვენი ქვეყნის მიმართ მტრულად განწყობილი ძალები მართავენ.